გამარჯობა. თუ შეიძლება პირბადე მომეცით. სოფლიოში კორონავირუსის გამოჩენასთან ერთად პირბადის ტარება მოქალაქეთათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გახდა. სპეციალისტები ამ მეთოდს ვირუსისაგან თავდაცვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პირობად მიიჩნევენ. საქართველოშიც ამ მეთოდს უკვე აქტიურად იყენებენ და პირადის არ ტარება გარკვეულ ლოკაციებზე დასჯადი და დაჯერიმებადი გახდა. თუმცა ხშირად თავად პირბადეები ხდება მათი მატარებლებისათვის საშიში. ეს კი მათი არასწორად ტარებისა თუ მოხმარების წესიდან გამომდინარეობს. მეგატივი მოქალაქეებს კითხა, თუ როგორ და რა სიხშირით იყენებენ პირბადეებს, რამდენად ხშირად ცვლიან და თვის განმავლობაში რა თანხა უჭდებათ თავდაცვის ეს მეთოდი. არის პირბადეს მოიხმართ თვეში თუ გაქვთ დათვლილი? არ მაქვს დათვლილი და ისევ ხმარობ მარშრუტში, მაღაზიაში, რო შევდივარ. და თქვენს ბიუჯეტზე როგორ აისახა ეს ხარჯი, გაიზარდა? ბევრად არა. ნუ ახლა ასე ქუჩაში არ ხმარობ და რო შევდივარ აფთიაქში და იმაში კი ვიკეთებ. ყოველ ჯერ ახალს გამოიყენებ? ნუ ორჯერ ხმარობ, ერთს სამჯერ ხანდახა. მაქ ახლა ჩანთაში აგერ მაქვს და რო ვავალ ახლა მარშრუტში გავიკეთ. აჰა. ქუჩაში არ ვიკეთ. ანუ იმ 2 საათიანი გამოყენების ვადას ალბათ იცავ. კი. მაქვს აგერ ახლა უმზადებული და რო შევალ ახლა მარშრუტში გავიკეთებ. გუშინ იმასკენი ახლა ეგი. ასე ერთჯერ ვიხმარე, ერთჯერ ახლა ვიხმარე. რეცხა. ხო და ის რა ქვია? ხმარობ ისე. ანუ რავალჯერადია. ხო, ეს სასარეცხე ამის გარდა სხვაც ამა, ვერ 7 წელი პირბადემ. ყოველდღე სხვადასხვა ხმარობ. მადლობა. არაფერს. ხო, ადამიანები როგორ იცავენ წესებს? აი, თქვა მარშრუტში ყველას უკეთია თუ არა? აა, ძალიან შეიძლება უკეთებით, უკეთიათ, მაგრამ გამონაკლისი რა, რომ არ ხმარობ. მიჭიხო, სუნთქო და არ ხმარობს. ჩამოწერია. აი სამედიცინო გამოვიყენეთ, ძალიან ძვირი გვიჭდება. რა ნახევარი ღირს ერთი ცალი და უნდა გადააგდოთ, ალბათ ერთი დღის მეტად მაინც არ გამოიყენება და საღაცა 40 ლარამდე მაინც გვიჭდება თლამცირე თვეში. რომელიც 40 ლარი მთლად ამახ, ეხლა მე დახმარება სოციალურად დაუცველი ვარ და 50 ლარს შეადგენს ჩემი ისა და რა უნდა ვქნათ? ამიტომ თქვენ შეგერეთ თუ იყიდეთ ეს? არა, ეს ვიყიდე, 3 ლარი მივეცი და ვიყენებ ახლა, როცა გადმოვდივარ ქუჩაში ამ ხალხმრავლობაში, მაგრამ რამდენად დაცული ვარ, მაგას ვერ გეტყვით. და ნახეთ როგორ იყიდება პირბადე. აფთიაქებში შედით და ნახეთ როგორ ყიდულობთ პირბადეს. თავღია უდევთ, შემდეგ ფულს ყიდებენ ხელს, ჩაგიდებენ ქაღალში და შემდეგ პლუს ჩაგიდებენ ქიმიურ იმ ჩეკებს გიდებენ იმასთან ერთად და ესა უსაფრთ, ხო? კი არა, ხეს მიზო. ასე ხარჯი თუ გაქვს? როგორ არა, ხარჯიც არის. კი, სანამ არ გაწყდება არ ყიდულობ სათაშორის და ვერც ვიკეთებ. ტუჩის ზემოთ. აი, ეს არის ჩემი ნიკა ბადე და არა პირბადე, იმიტომ რომ ცუდათა ვარ. არა, როცა მაშინო ცალკურზე ჩავეკიდეო ასე მეთქი. კი. და რამდენი გეხარჯებათ თვეში პირბადის საკითხად? არაფერი არ ვეხარჯე. ხუთი შვილი მყავს. დემეკარკება, ეგე ვიღებ ინგლისურ უკეთ. პირბადი ჩვენ ვისავ საკუთარ თავს და ვისავ გარემოს, კიდევ ერთხელ ვამბობ. და მისი არასტორი გამოყენება რისკი თქვენ გვამდებს პირველ რიგში ჩვენ და აგდებს ჩვენს ახლობლებს. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მინდა ყველას მოუწოდო და ყველას უთხრა ერთი რამ, რომ ის თქვათ იქ ყავალზე გადაცმული პირბადი ან შუბზე აწეული ან ელზე ელსახოვი გაკეთებული პირბადე ეს ქმნის დამატებით რისკს პირველ რიგში იმ ადამიანისთვის, რომელიც ამას იყენებს. თუ როგორ უნდა ვატაროთ პირბადე, რა უპირატესობა აქვს სამედიცინოს და მის ალტერნატივას? ამ კითხვებზე მეგატივი დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამართლოს უფროსი გოჩა გიორგიძე ჩაწერა. გოჩა გიორგიძემ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა პირბადის დარების მნიშვნელობას. ეძირადი პირბადის გამოყენების წესი როგორ მოხდება, არის ის, რომ გარკვეული სამ საათიანი გამოყენების შემდგომ ის უნდა გარანტირდეს. ეძირადი გარკვეულ გამორიცხულია, მაგრამ თუ პირველ ვიყენებ საყოფაცხოვრებო პირბადეები, საყოფაცხოვრებო დანიშნულების პირბადეები იცავს გარემოს იმისაგან, რომ ჩვენგან
საუბრის სემინების ან ხვევის დროს გამოყოფილი წვეთები არ მოხდეს გარემოს დაბინძურება, რომელ გარემოსაც შეიძლება მე აუშველი ხელი შეეხო სხვა ადამიანი, მოიცავს ხუთზე ცხრით ეს ის ვირუსი ან ბაქტერია, რომელიც მე ჩემი ვთქვათ საუბრის დროს გამოვყავი, ესე ვთქვათ. ამიტომ პირბადი აკავებს ამას, პირველ რიგში გვიცავს ამისაგან, თუმცა პირბადე რა უნდა რაოდენადი პირბადე ვერ იქნება დაცვის მექანიზმი, რომ ჩვენში შეაღწიოს ვირუსულმა, ვთქვათ ვირუსებმა და ასევე ბაქტერიებმა. კოჩა გიორგიძემ აღნიშნა, რომ პირბადეების ღია სივრცეში გამოყენება, როცა შესაძლებელია სოციალური დისტანციის დაცვა, სასურველი არაა და მოქალაქეებს საფრთხეების სწორი შეფასებისაკენ მოუწოდა. მთავარი არის, რომ ყველამ ვიაზროვნოთ. აზროვნებაში გულისხმობ იმას, რომ ყოველთვის შევაფასოთ არსებული რისკები ჩვენ ირგვლივ. ის, რომ დღეს პირბადეების არტარებაზე არის გარკვეული შეღავათები ქრონიკულად მოავადი ადამიანებისთვის, რომელიც არის ქრონიკული, თქვათ, ასთმის, ბრუსილზავთა სისტემის, სასუნთქი სისტემის დაავადებულთათვის, ამის გამოყენებას კი დაიწყეს ზოგმა, შეიძლება ითქვათ, არასწორად და არარაციონალურად. და აი რა კი, თქვათ, გვაქვს სამუთი, რომ მე ვარ დაავადებული, შემიძლია პირბადე არ ვაკეთო. ამას ზოგჯერ სიამაყითაც ამბობენ. არა, ხალხო, ეს ამის ძალიან უგავიხარდება.